di te, Dra. Ჭიერია და რა გავაკეთო რა ვქნა. მე ბილეთის გამკეთებელი უნდა გამოვიდე. მომღერლობა აღარ მინდა. დილას გავაკეთებ და საღამოს ვიმღერე. მე ბილეთებით გაკეთება ვიცი, ბებამასწავლა. მიდი ხო გააკეთე თუ მაგარი ხარ. არ მინდა და არ გავაკეთებ რა საჭირო ხო აკეთებ და რა ცოტა მე გავაკეთე. აბა ვინ გასინჯავს პირველ ბლინს? ძალიან გებრიელია. აი რაც ფერძიმეთ ვარ, ისე მომემატა ლოგიკა, ისე მომემატა. შენ გატყვე ხო? მე ნინაკი ძალიან გვიხარია, მაგრამ ხალხი თუ არ მოვიდა ჩვენ ჯამოთ ეს ამდენ ბლინა. აი მოდი კარგზე ვიფიქროთ. არ ვიცი, ძალიან გვიხარია. ოღონდ გამაკეთებ. აუ, ჩვენ ცხოვრება კეთებინებ მე. აი ერთ დაკინ მოიფიქრე რა? ნუ რა ვიცი მე, გამიდოღდა ტვენი, მთელი ღამე მაგაზე ფიქრობდი და ჭირივით მიზღებე ღამე ფიქრი რა. ბიჭო, კაროჩე რა არის, იცი? კლიპი საერთოდ ნუ ვიცი რა შეა. ის კი უნდა გააკეთოთ შენ გეოასება, ის უნდა გააკეთოთ დამკვეთსევასება რა. ბიჭო, მაგას უნდა კლიპში გამოჩინა, ვერ მიხდი შენ. როგორ არ მიხდი გასა? რამდენი მათი მაგადაუღო კლიპიო? 60 კლიპია. და ვერავინ ვერ მიხდი, ყველა გადააკეთე. შიგა აქ მაგას ხო გეუბნები? შენ არ იცი მე და მაგას რა ნაგინები ყავს ერთმანეთს. წარმომიდგენია. პარტიის დაფინანსებაზე გამიჭედა ბიჭო. გინდა თუ არა, მარტო ჩემზე უნდა იბაზროო. ბიჭო, მაგას პირდაპირ უტყდება იმის გამო, რომ გატელევიზორება უნდა რა. რატო არ მოყავს გადაცემა შენთან? არ მივასება თქვენი გადაცემა. ვა, კაროჩე, კაი რა ვქნათ მითხარი. და მოვიფიქროთ რამედო. ანე რაც უნდა გამოაჩინოთ, თვითონ ხო არ იმღერებს ეგ ჩემისა რა უყოთ. მომისმინე? იაროს ხალხში, თავზე კასკით და პრარაბებს მიცეს რჩევა რა. ვიღადაო თუ რას მეუბნები? აბა რა. რა აბა რა მიხვდება ბიჭო, არ იცი რა შენ ძრეული. ო, ისე გავაკეთოთ რომ ვერ მიხვდეს მე. აი მოდი რა მეჩნე ვარიანტები ჩამოვწევი და მივადგეთ აღარ შემიძლია. იცი ვის გადავაღებინებ? ჩემი ოპერატორი როა ბასილა, მაგარი ტიპია თო. მე საძგინე იმას გადააღებინე. პროს და იაფიონად დაგვიჯდეს და ძალიან ძვირიანის ვიძე უნდა ვიყოს. ნუ კაი ერთი. და რა ჩავაცოთ? ჰა? ეს ჩოხას ნაღდაც ვერ ჩავაცოთ. ჯერეთი არ მოუხდებით, ან походу არ ევასება მაგას ჩოხოსინები. და კაი კასტუმი ჩავაცოთ და ეგ იქნება. გამარჯობა, კაი კასტუმი მინდა ერთი რა. ესეთი რა კუბო. ვიხუმრეთ, არ გეწყვი. სერვერო კარა დაჭდა? შია, შია ხე. სოფო, დღეს აკმოვა საკმოთ მაღალი საზოგადოება, ასე რომ სერვირებო მოწოდების იმა და მომსახურება რა თქვა. აუცილებელი. აღარ შემიძლია რა უკვე რა. აღარ შემიძლია უკვე. ამდენი შვეცყობა რა.
რას მოგვიყარეს ამ დილაუთენია, კაცო თუ არ ხსნიდი. მოგვიყარეს ნახირი და მოიდათ გავასწინე სამსახურის. აუ ბიჭო, ისე მშია რომ ახლა თუ აგინებ კარგის ტრანსფორმას. არგენ ჩავეშალე პირველ დღეს გოგოებს. ხუმრობ, ფოტო, ხუმრობ, მართლა კი არ ვაგინე. ნატო. რა? რომენზია ჭამა. მე ჭამა, მე რა პრეზენტაცია. ხუთზე მოვახალე და პირველი თქვენ თუ არ მიასკდებით ბლინებს, კარგი იქნება. ამ ბლინების გარდა არაფერი არა გაქვთ მენიუში მეტი კაცო. დამშვიდდი ყველაფერი. ბავშვები ითმენენ ამ ხელო კაცებს რა გჭირთ, ვერ გავიგე რა. შეხედე ბიჭო. ერთიც არ გაუფუშტ ამ შობელსაც, რომ გადმოდოს და შევჭამოთ რა. მოიწერთ, მოიწერთ. მომის ეხა ჩვენ ვარ ამ ჯდომას. გავიდეთ, ხინკალი მივცეთ და ხუთისთვის მომიგეთ. ოღონდ შენ გელაცოლე მამ ჭკვიან ტავში ბიჭო გაგიჟდებიან როგორ გაგიჟდებიან და სანამ ჩვენ მოვა ბრამდე დავიწყებ ჩამოწა დავაგილოთ მაინც არგუნი ჩაკუჩი ბიშკა ჩამოდა მოვიდეთ მალე რა მოდი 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 არ უნდა ბიჭო მაინც ყლავებით ამას ფეხებში და ყავებში საქმეზე მივდივართ, მოვალ, მაგრამ საქმეზე ხო? ხუთზე იყავით რა ყველანი? ა ხუთამდე მოვალ. ას ლაპარაკო, კაცო. ო. დასწრო. ბიჭო. ორი ქაბაბია ვიყო, ხო? ორი ლუ. ბიჭო, სამი. ბიჭო, ახაჭაპური ქაბაბი. აი ამათ იმედი ხო, არაფერში არ უნდა ქონდეს რა. წავიდნენ რა. მაინც ყოლად იჯდნენ და გვარცხვენდნენ. რითი გვარცხვენდა? ნერწყვებს ყლაპავდნენ ხამებივით. საჭმელად წავიდოდა თავი მომაჭერეთ რა. არა, ბიჭო, ბიბლიოთეკაში წხედან წიგნებს კითხულობდნენ, რომ როგორი იყვანონ პრეზენტაცია. კარგი, ხა დაანებეთ თავი რა. აუშია ჩვენ. დედიკო, რა გჭირთ ახლა თქვენს დიდები ხო არ ახართ, კაცო, მოითმინეთ ცოტა. შენ кай გოგო ხარდე? დედა, ვაჭამოთ ახლა ყველას თითო-თითო ბლინი. ორი დადგნენ 500-ზე. მოდი ბაშო. და ნერვი ვართ ახლა და არაფერი აღარ დარჩა ყველა ვაჭამოს რა. მაშინ თითო თითო გაგიჯო ვაჭამოთ ახლა რა დაგიმ არავიშავს 5 საათამდე მოვარ შეგვიდან ნემა მოდი ნემა გადაიმეთ ნატო ბავშვებს მიეხმარე შენ მოდი და დაისრულებით მოდი და დაისრულებით გემრიე შენ არ ვიცი რა ზიგავ შენ ძალიან აკა გემრიე თითო აიგე თითო უკვეგაცო ბაბა ფული გჭირდება დედღობა ძალიან დაჭიკით არა ზოგადად ცხარტი ვარ ძალიან იცი მე შუსტრი გარშემ და შუსტრა დიდი ყავ კისერს რო იწოდებიძია ბატონ გრიშა ისე აჯობებს რომ კარგი განწყობით მოგისმინოთ თავიდან ნუ მასწავლე ახლა შენ როგორ უნდა მოусმინოს ბიზნესმა შოუს რა მაგარი განმოთქმა ბატონ გრიშა ბიჭო გამოთქმები იმდენი მაქვს ხო ერთი ციგნი გამოამხელა სიბნის სიმფონია როკია იმხელა მაგრამ რა გინდა ბიჭო არავინ არ იწერს და უნდა დაიქირაოთ მე ვინმე მის ჩაწერს ამას ა ჩაწერასაც ტვინი უნდა ვიძია თქვენ რო ჩაწეროთ რა ვერ ბიჭო მე ვილაპარაკო და დამწერო კაცო არ გამოვამას კარგით ბატონ გრიშა მოკლედ რამდენიმე ვარიანტი გვაქვს და მოგიყვებით კარგით ყველას დავაი პაპარიატკო ოღონდ მანამდე ერთ სათხოვარი გვაქვს რა ე ახლა დაიწყო არ მიყვარს ასე რომ იწყება ეს შუადღე ბიჭო არა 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 კარგი სათხოვარი გვაქვს ძალიან გამოუშვი ესე იგი ძალიან ბევრი ვიფიქრეთ რა კლიპზე რა და გვინდა რომ გამოჩნდეთ რა კლიპში ვინ ბიჭო თქვენ აი რამოდენიმე წამი მაინც რა ა შეიძლება რატომაც არა მაგრამ არა ახლა მე ესე სოფლის გიჟივით ვერავილი და ვერ ჩამოვილი ზე ვიტყვი გაჩნია შინარს და ხარისხს ხო და აი გაჩვენებთ რა მოკლედ პირველი ვარიანტი გვაქვს ესეთ აი უბრალოდ რომ წარმოიდგინეთ მოგეყვებით ა წარმოიდგინეთ კადრში ჩანს გრიშა სითი და იწყება სიმღერა და ამ სიმღერის ტექსტი სულ არის იმაზე რა მაგარია გრიშა სითი, როგორი კარგია საერთოდ აღმშენებლობა, რას მოუტანს შენება ქვეყანას და ამ შემდეგ და დიახ. ლექსი დაწერილი გაქვს?
Ara, Alexis zaçeras didi dro çirdeba, batona gisha. Vin gitqrevas va? 5 tsuchi tserda Galaktion Alexis. Daçerda is ekha rasakme konda meti. Shen rasakme gagamistan. Klipi tsona gadavivo, katsa. Ha, kai, dalshi. O moklet, kadushi chanan es akhali mosakhleebi da utseb khedavt tken, ro midixart am adamianebtan da esaubrebit. Ho. Ho. Razev esaubrebi. Ეგ არის მის მაინც არ აკვას მშობლო. არ ვარდა, დალში. კაი, მეორე ვარიანტი გვაქვს ესეთ, აი წარმოიდგინეთ ბატონო გრიშა. ესე ზეთხედით გრიშასით ჩანს დიდად. და ადამიანები ჩანან პატარად. ან შეგვიძლია როგორ გავაკეთოთ? ისეთ აი მახალ მოსახლეებს, რომლებიც შედიან გრიშასითში. უცებ კამერა გამოდის და მიუძღვები თქვენ ბედნიერი და ამაყი სახით. Дальше? Ага, да, ай, мен самый вариант сейчас кеткет, барем. Წარმოიდგინეთ ბატონო გრიშა. Кадрში ხედავთ აი ამ корпуსებს და უცებ კამერა. Შედის თითოეულ ბინაში და აჩვენებს აი ამ ბინის დადებით თვისებებს. Უცებ ერთ-ერთ ფანჯარაში ხედავთ თქვენ და თქვენ დასკერით ნახაზებს შთაგონებს. Ha? Ne? Zalyan mumzon soğutamive. Meore jobia bitsie. Rato to itsi. Da umtavrebelia da choda bundovani. Ho, ki. Da tanazis zan kargia mero miuzghebi. Ho. Rato to itsi. Sinamdulesi tsasia. Ho, ra? Ki, amad bijo. Araferi uchemot ar sheuzlia. Ай гвозди ро гвоздия. Амхела. Сарагаво го. Имасац კი ვერ ყიდულობენ უჩემო. მე უნდა მკითხონ ყველაფერი. არ და ამიდუღდა ეს თავი ბიჭო, აღარ შემეძლე ამდენ. ისე რა უცნაურია. მე ხო მეორე ვარიანტის კი მიხრებოდი სულათო მას. ხო. ის ვინ არის ხალხი? ვისაც მე მიუძღვები. ახო, ხო და ბარემ მაგაზეც რო ვილაპარაკოთ. მოკლედ შეგვიძლია რომ სტატისტები დავიქირაოთ ბატონო გრიშა. ან თუ გნებავთ ის ადამიანები იყვნენ, ვინც აი ანუ მართლა ვინც შეიძინა ბინა გრიშასიტიში, ხო გესმის? ვინც ბინა შეიძინა, ის დიდარი ხალხია ბიჭო. მერე? მერე წასულები არიან მაგენ ფულის საშონელად. მაგათმა ბინები რომ იყიდეს, დაკეტეს ბიძია. აა. ხო და წავიდნენ მოსკოვში, ხაბაროვში, ვლადივოსტოკში. რა ვიცი კაცო, ზოგმა შვილისთვის იყიდა და ზოგმა შვილიშვილისთვის. ხო რა თქმა უნდა, გესმის? სადვეძებო აღლა მე მაგინები. ხო, არა, იყოს კაი მაშინ არაფერი, სტატისტებს დავიქირო. ხო, ხო, არა. ხო, მაგრამ იმას რო შეერჩეთ იმ ხალხს, უნდა მაჩვენოთ, ვინმე გონჯი და ის მახინჯი არ უნდა გაგვეპაროს. არა, არა, მახინჯი კლიპში ვერ მოხდება ბატონო გრიშა. ეს არის დაუწერელი კანონი რა. აღაშენ აღმენდა, რა თმინდა აღლა ვიღაცა მახინჯი კიდეს რომ მიუგავს სახე ის არ მინდა ბიჭო. და ბატონ გრიშა, თქვენ როდის გეცლებათ პარემ დაუგეკოთ გადაკეთება? მე რატო უნდა მეცალოს ბიჭო? მე უნდა გადავიღო? ან თქვენ თქვენ ხომ უნდა იყოთ კლიპში? კი, მაგრამ რა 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 შენ დაიწყე გადაეღეთ, მე მოვალ და შეუძღები ბიჭო. არა, დარეგე ბიჭო, რა უნდა ჩემთან დარეგე? არაფერი რა. ო რა. კარგი გადაიღეთ ცოტათ. ის მახინჯი და უჯიშო არ გაგეპაროთ იცოდეთ, თორე რა მოხდება იცი შენ ბოლოს? არ იცი. რა მოხდება და მაგნეები რო ნაყავენ მისნაირებს იმ კლიპში, მომარდებიან და მეტყვიან ჩვენს გვინდა აქ ცხოვრებაო და არ გამოვა ესე. აბა, კი, კი, გავითვალისწინებთ. ო, კი. ყველაფერი უნდა ავწონ, დავწონოთ. კი, რა თქმა უნდა, კი. არ თაინცერეთ, ლამაზიები კი ვართ, მაგრამ ძალიან რთულია არჩევა რა. რა ვარ ბიჭო? ლამაზიები. ლამაზიები ჭლანკ ვიგიდე. ჭლანკ. თუ გშია დარჩი დაღლა? არა, არა. კარგია, წავედ მე მიხედეთ საქმე დრო. კი ბატონო. Каргат занди. Алла твен. Нехо. Давай, давай. Пойдем, мигус. Холико. Ай, გამოდი. Мина, мобзатит, мирчит, блинები, мобзатит. Мне
Ау, მე მინდა რა ბლინი. ეს ბორენა მოვიდა რა დროს ბლინები. Ау, კარგი, ნინა რა. გამარჯობა, დიდი მადლობა რომ ჩვენ კაფეს გახსნაზე მოგზანით. მადლობთ. შემოგზანეთ. ჩურატვა. გაიცანით, ქალბატონი ნელიკო. გამარჯობა. ქალბატონო ბორენა. რომ იცოდეთ, რამდენჯერ მყავხართ ნანახის სპექტაკლ ამაღლებაში? მე და ჩემი ქვარი რამდენჯერაც მოვედით, იმდენჯერ ვტიროდი. შოთიკო მეუბნებოდა ღმერთო ჩემო ნელიკო, რო იცოდე როგორ გიხდება თეატრში ცრემლებიო. და რა გაია? მე თვითონაც ბევრჯერ ვტირო. წარმომიდგენია. ოღონდ ძალიან არ გავწელოთ რა გახსნა. ქალბატონ ბორენას სპექტაკლი აქვს 8-ზე. წარმოგიდგენით. გმადლობთ რომ მოგბრძანდით. გამავალი მდგომარეობისთვის. ეგენი მოგვიანებით მოვლენ. აა, აუ რამდენი შეკრებით. მაგარი. ხო, მაგრამ ჯეჯორებიც ვახლობლები. მე ის ხვაც მოვა. მანანა გაბუტულია, რატო არ არის? მე მანანა ისეთი გაბრაზებულია, რომ არ გველაპარაკება არც მე და არც დათოს. მანანას უნდა რომ ნელიკოს ბლინებთან ერთად მანანას ხაჭაპურები დაკვეთეთ კაფესთვის. მე ხოლმე შევიდან, მე ნიმში მეთქი, არ მჭირდებაო. გაბრაზებულია. კეთილი კიდე, კეთილი. კიდე. აი, ექვსი დღე პოსტა ნერვები მეშობა სადარიან. წამოვიდე დაურეკოს. მოვლენ, წამოვიდე. წადი, წადი, თამაშობთ თქვენი გადაიწერეთ ჩემს რომ მიდეთ. აუ, ჩამ. ახო. თავი რა არის იმის რა? აბა, ერთად ყოფნის დრო და ხალისია. სხვა და აღშეგეთ თვითონ მოواردება ყველაფერი. მოვიდა, მოვიდა. დინარეკავს, დინარეკავს. დინარეკავს. აუ რა, კაი ბიჭო, რა კაი. გადაიღეთ ახლა ესენი. ალო, ხონინა. ხონინა კი არა, სათხრით. მოვალთ. მოვალთ კი არა, აქ უნდა იყოთ. ნუ ახლა შეგვაგვიანდა, მაგრამ ჩვენ მოდივართ ფაქტობრივად. არის დროზე. ო, ბუინობენ. აუ, მოდითო. აუ, აუ, ეხა ხინკლიდან ბლინებზე გადასვლა თუ სიკვდილი არის თქვენ ზმობას. აუ, გეხმაჭებ და არ წავიდეთ რა ეხლა რა. არ გვინდა რა, მაინც ვერავნელი შეამჩნევს, ახლა იქ ვიქნები თუ არა რა. არ წავიდეთ ზმობას. აუ, და ვციო. მე მგონი უნდა წავიდეთ იქ ნაბარაში მჭირდებით. აუ, გეხმაჭები რა. არავის არაფერში არ მჭირდებით. მაგათ ეშლებათ ნერვები, რომ ჩვენ აქ კარგად ავარ ჭუკჭუკებთ და ამიტომ უნდათ რომ იქ ვიყოთ რა. არა, არა. ო, ეს ჩემ არის ისი მუღამი აქვს, რომ თქვენს რო აქ უნდა იყოთ, რა, პროსტა იქ უნდა ვიყოთ რა, თორე. ო, რა. ხოდა ბლინები გამომცხვარია, გამომცხვარია. კაფეში მაყუთი ჩახარჯულია, ჩახარჯულია. ხალხიც მიიღა და ეხლა რა, მე თუ არ დავიდე იქ იმითი ბაბოჩკით არ გამოვა, ეს ბაბოჩკა. გამოვა. ბაბოჩკების მე. ამიტომ, ამიტომ ჩვენს გოგუებს გავუმართოთ. მაგათ ვენაცვალე მე ტვინის მხრეთავ გულებში. დავაი, დავაი. აი, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მიდი, მიდი, მიდი. გაუმარჯოს. ჩვენ გოგოებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მიდა მივიდეთ მე ახლა მართლა რა. მე ძალიან მიყვარს, როცა კარგი ამბის მაცნე ვარ. მას შემდეგ რაც თეატრალურზე ჩავაბარე, სულ იმას ვნატრობდი. ჩემთვის ისეთი როლები მოეცათ, სადაც სიკეთეზე, სიყვარულზე, ერთგულებაზე, მეგობრობაზე იქნებოდა ტექსტი. ჩემო მაესტრო დიდმა შალოვიჩმა თავის დროზე მითხრა ბორენა ჩკეთი რა ძილას ლაშჩასტი და მას შემდეგ აი ასე მოვდივარ უკვე 40 წელი. ეს გზა არ ყოფილა ყოველთვის იავარდით მოფენილი. ცხოვრების გზაზე გვხვდება ხოლმე დაბრკოლებები და თუ ადამიანი ნიჭიერი და თანაც ლამაზია მუდმივად პრობლემებს უქმნია. ეს კი განსაკუთრებით შეიძლება. ეს ქალიოდეს მე რამეს უკუს კაფეზე და ბელინებზე თუ არ აპირებს. იყო კონფლიქტები. ნიკო, შენ ამისთვის არ გითქვამ, სად მოდიოდა? ჩემ ხმაურიანი წამოსულა. მე ეგრეიცის სულ. ოი, მე ეგრეიცის კარგი ახლა ხალხი გაიქცევა. ამას თავი შემოქმედებს საღამოზე გონია. მე იყო ცრემლი სასაცილო, მაგრამ მე არასოდეს. კაი, არ ვინერვიულოთ. კიდე გითხნას თუ გააგრძელებს ლაპარაკს, კიდე ერთხელ ჩამოვეტარე ბლინი. და არც მერე ხო. სადა. მოდი. მოდი, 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 მოდი. ძალიან მაგარია რა. აი ეს მეორე ვარიანტი რო აირჩია, ძალიან მაგარი რა. წარმოიდგინე, ენთუზიასტებს შევყრი, კაპი კი არ დაგვეხარჯება რა. გამფეთ. ჰმ. მე არ გაიგოს და არ გაბრაზდეს. შენი ჭირიმე რა.
ვიდეო. და ლექსი ვის უნდა დავაწერინოთ? რატო თონდაწერე? შენ მემართლა გენიოსი ხარ გორდივარო? არა. მე გენიოსი მეგონა. უდა არა, ვინმე кай პოეტი გვინდა. რა кай პოეტი? кай კი არა, იმენა ხლე პოეტა გჭირდება ეხლა ჩვენ თუ. კარგოც როგორ უთხრა გრიშაზე დაწერე ლექსი თქო. ასეიდან მოგიყვანო, კარგი რა. მომამეთ მუსიკას დასაწერია. კობაი პარავს ძალიან მაგრა სიმღერებს. აი მთელი დღე უსმენ იმენა ტვინს იტყნავ და ვერ მიხვდები, ხო იცი ვინაა? შეიძლება მადონა იყოს, შეიძლება ბიტლზები. და მეძვირია თუ რა გინდა? არა, მეძვირი არა, პროსტა ევროზე იღებს რა ჰონორარს რა. ხა რესტორანში მღერის ლარზე, კორპორატიული დოლარი, მუსიკას წერს ევროზე რა. იუზგო. არ უნდა გადაატყნა ეხლა ეს ნოტები თავზე. რა გინდა ძმა, უצყია ცხოვრება. 1000 დოლარიან ფიქსაცმელებიაც და 10 წვეტიანები და 1000 უთრალი დადის, ხო იცი? თვითონ დალევა იცი რა უჯდება? იხრიალებს ვისკის ბიჭი რა. მიდება დაურეგე. ისე ცოტას თუ წავუმატებთ, შეიძლება ლექსი დაწეროს, მომეწონა. რა გინდა მე დაველაპარაკოთ თუ? აი მე თვითონ გიჟდები ჩემ თავზე. ძალიან მაგარი პროდიუსერი ვარ რა. და მე რა მაგარი იდეები მაქვს? სასწაულ. მე ფიქრა. ამას უწყდება, ხო იცი გოიმები რომ უნდა გავხდეთ. იქნება 90-იან წლებში, როცა ხალს პურის ფული არ ჰქონდა და თეატრიც გაჩერებული იყო. მე ჩემს მეგობარ კოლეგებთან ერთად ეზო-ეზო დავდიოდი და სპექტაკლებს მართავდით. ეს იყო ურთიერთობა, ეს იყო სიყვარული, თანაგრძნობა, თანადგომა. და აი ყველა ასე ერთად გავიარეთ ეს მაგიანო მე ხამ ხალს ვიმეთ ხარ გააჩერებს ხალხს და გოგოს. ეს იყო ღიმილის ჩუთები და სამდები უბედურ დროში. ой ბლინები ნელიკოს ბლინები ვუყურებ ახლა ამ ბლინებს და მახსენდება თონის პურის და მარილისაგან როგორ ვაცხოვდით მაშინ ვითომწნა ხაჭაპურებს დავარი მაინც ბედნიერება ნიფირაშ გაქვს ჩაი რა შეშურია კაც რა და დინა რა ხდება საბადე ჩემო ფერი რატო გოგიძანდნე ნახე რა სგვანი კაფე ნელიკოს ბლინებს დავლანდო ფურცო ჩემი ძმა ეს მუშია, წავედით თავადები მოიგეთ. რა გუმალა. სპექტაკლი გეწყება და ტაქსით უნდა გადავიდო. ოჩინ უსტალა ზეტაჩკა. აი, ომარის ამბების მოყვება რომ მაინც ვერ მოვა. არა, უშავს დახურვაზე მოყვებით. წამობძანდეს. ოჩი დინა. არაჩვეულებრივი ადამიანის თავბადონი ნელიკოს სახელობის კაფის გახსნაზე. დილოზავ ნელიკო. Oh, I mean,
გადადი. აგა შენოს შემოკოდე. კატო. აი, ზვირფასო მეგობრებო. მე მინდა ერთი საღერძელო შემოგთავაზო. ბოსუდა. ნელიკოს ბლინებს გაუმარჯოს. ნელიკოს ბლინებს გაუმარჯოს. და ერთი რაღაც კიდე. ესე იგი, დღე თქვენი მუშაობთ აქ ნაზად და საღამოს ჩვენი ქეიფებთ აქ. მეტი საქმე არ გვაქვს. What the hell are you doing? I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it.